Ghelishvili și Nagasakhvda Samnisosa da prokuraturis reformirebaze mșelobden prezidentis administrațiași. Damoqvidebeli sasamartlos finansuri mkhardaçerisa da sasamartlo sistemaši sagadasakhado da administrațiuli davebis procedurebis gamartivebis sakitxebi Nodarkhadurma da Nino Gverentadzem ganixiles. Uzenai sasamartlos tamšdomare sasamartlos damoqvidebobis gamkitsebisa da stabilurobisvis finansuri mkhardaçeris sakitxebis moçesrigebas mishnelovnad miichnevs. Ეს გულისხმობს როგორც მოსამართლეთა რაოდენობის გაზრდას და ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას, ისე მოსამართლეთა კომპენსაციების და საპენსიო უზრუნველყოფის საკითხებს. Ძალიან მნიშვნელოვანია იმ საკითხების დროულად გადაწყვეტა, რომელიც უკავშირდება სასამართლოს სისტემაში მოსამართლეთა რაოდენობის გაზრდას და შესაბამისად საფინანსო უზრუნველყოფას, მოსამართლეთა გაზრდა გულისხმობს ასევე სასამართლო აპარატის თანამშრომლების გაზრდას, ინფრასტრუქტურის, ასე ვთქვათ, თანამედროვე დონეზე გაწყობას, ასევე მოსამართლეთა რიცხვის გაზრდა დაგეგმილი არის უკვე წარდგენილი ცვლილებებით სასამართლოების გარდა უზენაეს სასამართლოში. Დამოუკიდებელი სასამართლო გულისხმობს ფინანსურად დამოუკიდებელ სასამართლოსაც და ამავე დროს მნიშვნელოვანია, რომ მოსამართლეები, რომლებიც წყვეტენ საკითხებს და ეს საკითხები ხშირ შემთხვევაში ადამიანებს უკავშირდება, ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს, უნდა იყვნენ ფინანსურად მოტივირებულები.